მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხეში 6 სოფლის სარწყავი წყლის პროექტი შეჩერებულია, რომელსაც იაპონიის საელჩო აფინანსებს. პროექტის შეჩერების მიზეზი სოფელ ურაველში მცხოვრებლების პროტესტი გახდა. წყაროს წყლები სათავეს სწორედ ამ სოფლის მიმდებარე ტერიტორიიდან იღებს და მან უნდა გაასარწყავიანოს დაახლოებით არა, ზუსტად 5 სოფელი და ადგილობრივები ფიქრობენ, რომ თუ ისინი, ანუ ურაველები წყალს გაუყოფენ დანარჩენ 5 სოფელს, მათთან სოფელში წყალი დაშრება. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სოფელ ურაველში მცხოვრები ბეგლარ კაპანაძე და ასევე სოფელ ურაველში მცხოვრები ნელი ბეთხოშვილი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. პროექტ მშვიდობის, დემოკრატიისა და განვითარების კავკასიური ინსტიტუტი ახორციელებს და ამ საწყავი პროექტის გასაკეთებლად 250,000 ლარამდე იხარჯება. აქ თანამონაწილეობით შედის ადგილობრივი თვითმმართველობაც და ადგილობრივი ბიუჯეტიდან 37,000 ლარია გამოყოფილი ამ პროექტისთვის. მოდით დავიწყოთ თავიდან და მოვლენების განვითარებას მივყვეთ ისე, როგორც იყო ეს. ბატონო ბეგლარ, თქვენი პირველი რეაქცია, ანუ გულისხმობ ამ შემთხვევაში ადგილობრივების, გამოჩნდა მაშინ, როდესაც მერიაში შეიტანეთ განცხადება ადგილობრივების ხელმოწერით და აპროტესტებით ამ პროექტის მშენებლობას. ეს მაშინ, როცა ისევ ადგილობრივებისგან ვიცით, რომ თქვენ არ გქონდათ ინფორმაცია რაკეთდებოდა. ხომ არ აჯობებდა ჯერ შეხვედროდით თვითმმართველობას, ან პროექტის იმას, ვინც პროექტს ახორციელებდა, ან გესაუბრათ მშენებლებთან თუნდაც და შემდგომ დავუშვათ გაგეკეთებინათ ის ასობით ხელმოწერა, რომელიც გაკეთდა სოფელში. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობთ მოწვევისათვის. ეს თემა, რაც დღეს ჩვენ გვაქსასაუბროთ, და ეს არაა მარტო ურალის პრობლემა, ეს სრულიად საქართველოს ეკოლოგიის პრობლემაა მთლიანად. რას გულისხმობთ? რას გულისხმობ? დავიწყები ქედან, რომ სულ ახლა ხანს ერთი ძირი ხე, ხმელი ხე მოიტანა ერთმა მოსახლემ ოჯახში, და მე თუ გაზი არ არის და შეშარ ყველა სჭირდება და ამის გამო მთელი ამბავი აიძრა საციხოდ წავიდეთ, გაიყვანეს ლანის. კანონო ჩეხვა ბუნებრივია, ეს დასჯადია, თუმცა დღეს ჩვენი თემა ეს არ არის. კარგი, მე პარალელს ვაკეთებ თან და ამასთან შედარებით. არც ერთ ეკოლოგიურ, არც ერთ გარემოს დაცვით სამსახურს, არც სატყეულ, არავის არ გავა, საერთოდ არ განზრეულ არანაირი არავით არის რეაქცია არ ყოფილა იმაზე, რომ აი ეს ამ წყალს და თვითონ წყალში მობინადრე ცხოველებს ექმნებათ პრობლემა და შეექმნებათ. თქვენ რის საფუძველზე ასკვნით, რომ შეექმნებათ პრობლემა? ამ დროისთვის სამხრეთის კარიბჭესაც არ აქვს პროექტი ნანახი, ჩვენ გამოთხოვილი გვაქვს პროექტი და იმედია გვექნება საშუალება, რომ ჩავინხედოთ და უფრო დეტალურად მივაწოდოთ ჩვენს აუდიტორიას ინფორმაცია, თუმცა საინტერესოა თქვენ რას ეკუთვნობით, ბატონო ბეგლარ, იმიტომ რომ ის, ვინც ამ პროექტს ახორციელებს, კავკასიის ინსტიტუტი, იგივე ადგილობრივი თვითმმართველობა, ირწმუნება, რომ არანაირი საფრთხე არ შეექმნება ადგილზე წყლის რაოდენობას. ამ შემთხვევაში მათ მხოლოდ სიტყვაზე უნდა ვენდოთ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს პროექტი ნანახი. მოგახსენებთ, ამა ჩვენ საერთოდ ყოველგვარი ინფორმაციის მოკლებული ვიყავით, ყოველ არანაირი ინფორმაცია ჩვენამდე არ მოსულა. მანამ სანამ არ დაიწყო პროექტის მშენებლობა, ჩვენ არც კი ვიცოდით, არავინ არ ვიცოდით, სად მიდიოდა ეს მილები, სად იზიდებოდა. ეს გაკეთდა ძალიან, აი ძალიან ისეთ სიწყნარეში, ისე ჩუმეში. ანუ ფიქრობ, რომ ჩუმად განახორციელეს ეს, ჩუმად დაიწყეს ამ პროექტის და აი ერთმა ადამიანმაც კი არ იცოდა თვითონ ყავს მანდერ ჩვენ დეპუტატი, რომელმაც ძალიან კარგად იცოდა რაც ხდებოდა და ძალიან კარგად იცოდა ის და თვითონ მოაწერა ხელი. ნახეთ, აი ხელმოწერებში, მე თუ მე გაჩვენებ, მე მაქვს ერთი პირი მაგ ხელმოწერებში, სოფელში დევს, მე არა მაქვს. თვითონა წინა ამდე გიწავიდა. სოფლის რწმუნებულმა მოაწერა ხელი, დეპუტატმა მოაწერა ხელი, რომ წინა აღმდეგი ვარ ამ პროექტის განხორციელების მოწერილი. იმ წერილის, რომელიც შესულია თვითმმართველობაში, ამას გულისხმობ? კი, კი, თვითონ აქვს ხელი მოწერილი ზედ. როცა გამოვიდა სოფელი, მანამ სანამ ხელმოწერებს დავიწყებდით ჩვენ და დეპუტატმაც არ იცოდა, თუ მიცოდა, მაგრამ მივიდა იმ დონეზე და იმ დასკვნაზე მივიყვანეთ, თუმცა მე ეხლა ისევ ისე რომ შემდეგ შეხვედრაზე, როცა გავგებილი იყო ქალაქის მერი ჩვენთან ამოსული, ისევ ისე გადატრია, გადაუტრიალა მას, მაგრამ თავისი მოწერილი ხელმოწერა, რომ წინააღმდეგი ვარ ამ პროექტის ახორციელების, საბუთარდებს ისევ ის,
რომ მიხვდა ამას და მივახვედეთ თელმა სოფელმა რომ გამოვედით ჩვენ ერთად და არც ხელმოწერა ქონია გაკეთებული, არც ქალაქის მერი ველოდებოდით, ამობრძანებული იყო რაიონიდან ვიღაც და ერთხელ მაინც ეთქვა რომ ხალხო ეს მანამდე ვიდრე ხელმოწერებს ხელმოწერებამდე ქონდა ჩვენ სოფელ კი სოფელმა ჩვენ იქნება მოვიწვიეთ, აბა რა ვქნათ ხალხო, ეს ასია ვიღუპები, ესწრებოდა ამკრებას დეპუტატი სოფლის წარმომადგენელი, კი დეპუტატი მოვიწვიეთ თვითონ არ უნდა მერის წარმომადგენელი თუ ესწრებოდა ეს არ არავის არ უნდა ხივართ ეგ ხო ჩვენ დახოლმე ხდება მე არჩევნებზე გამგებლობი არა მერის წარმომადგენელის არ ცხოვრობ სოფელში რომელსაც არავინ არ ყოფილა მერის წარმომადგენელმა პირველი განაცხადა რომ ჩვენ პრეტენზია რომ განუცხადეთ რომ აი ეგ როგორ შეიძლება არ ვიციო არც ვიცოდიო მაგრამ ორი დღის შემდეგ როცა უკვე ალბათ გახმაურდა ეს საქმე და ნუ შესაბამის სამსახურებში თავის სამსახურში დაიბარეს და უთხრეს რომ ეს ბიჭო ასე უნდა გაკეთდეს ბატონო ემზარ ხართან უნდა იქონიო კონტაქტი და იქნებ დავიყოლიოთ ეს ხალხი და არ ატყდეს ეს ამხელა წინააღმდეგობას არ შევეყაროთ. ამის შემდეგ მოვიდა უკვე და დაიწყო რომ არა გამოდი რა წაიყვანო მე რა არაფერი წაიყვანო. დიახ, ქალბატონებს უნდა გიქხო დაგიბრუნდებით აუცილებლად, ანუ ბატონ ბეგლარი ფიქრობს რომ ეს პროექტი ჩუმად განახორციელეს, ანუ ის გულისხმობს ამაში იმას, რომ ადგილობრივებს არ ჰქონდათ ინფორმაცია და მაგალითად არც თვითმმართველობის წარმომადგენლებს სოფელში დეპუტაცია ლაპარაკი. თქვენი მოსაზრება საინტერესო, თქვენ რას ფიქრობთ? ეს სპეციალურად გამიზნული ქმედება იყო, რომ ადგილობრივებს არ ცოდნოდათ რა კეთდებოდა მათ სოფელში, როგორ ფიქრობთ თქვენ? მოგახსენებთ პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის და მადლობას გიხდით იმისთვის, რომ ჩვენი გლეხების გულის ტკივილი შეგვიძლია საზოგადოებას გავაცნოთ. მე ვარ ნელი ბეთხოშვილი, სოფელ ურაველში მცხოვრები. ქალი, რომელიც ურაველში ცხოვრობს 35 წელი, იმის გამო, რომ სუფთა ჰაერი აქვს და წყალი. და ამ წყალზეა საუბარი, ამ წყალს გვართმევენ ჩვენ. ურავლის ხეობა, რომელიც განთქმულია მარტო ჩვენს რეგიონში არა, მთლიან საქართველოშია განთქმული. ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც კი უყვარს ეს ადგილი, ეს მდინარე, ეს ჰაერი, ურავლის ხეობა, წინააღმდეგია. დიდი თუ პატარა, მოხუცი თუ ახალგაზრდა. რა ჩვენს ამ შიშის საფუძველს, ქალბატონო ნელი, ანუ გულისხმობ თქვენ თქვით, რომ თუ წყალი აღარ გვექნება, ანუ მოგახსენებთ? დიახ, მოგახსენებთ. დავიწყებთ იქედან, რომ მდინარე მარტო მდინარის მოვალეობას საყოველდღიურო მოხმარება არის ჩვენი ურავლელების და სტუმრად ჩამოსული დამსვენებლებისთვის. პირადად მე შევიძინე მდინარის ნაპირზე მიწის ნაკვეთი, რათა საკალმახე მეურნეობა გამეშენებინა, რომ შვილიშვილებს დღიური ლუკმა და საარსებო ქონებოდა. რამდენი ჩემნაირი კიდევ და რამდენი კიდევ. ანუ თქვენ აპირებთ, რომ აქ გააშენოთ საკალმახე მეურნეობა? დიახ, მე ვარ პირველი ჯგუფის ინვალიდი, რომელსაც არ შეუძლია ქალაქში წამოვიდეს, სამსახური იშოვოს და ასე შემდეგ და ადგილზე შრომას შეძლო. დაახლოებით რამდენი საკალმახე მეურნეობა ამ დროისთვის ყურავის ხეობაში, ქალბატონელი? 16. დიახ. საინტერესოა იცით რა, რომ ეს წყალი გარდა საკალმახე მეურნეობებისა, 16 საკალმახე მეურნეობა და ასევე ვიცით რომ ისე როგორც თქვენ გეგმავთ საკალმახე მეურნეობის გაკეთება სხვა ადამიანებსაც, ანუ სხვა ადგილობრივებსაც აქვთ ეს გეგმა და არა მარტო ადგილობრივებს. ალბათ მეგლარი, გარდა საკალმახე მეურნეობებისა კიდევ რას ხმარდება წყალი? ანუ გულისხმობ რას? სასმელად თუ იყენებთ ამ წყალს, თუ ირწყვება და რა ფართობი ირწყვება სოფელში, ან კიდევ რაიმე სხვა დანიშნულებისთვის ხომ არიყენებთ? გეტყვით რა უნდა ეხლავე ზუსტად ორშაბათი დღე იყო, ორშაბათს მე მადლობას მოუხდი აი რაიონის სახელით და ჩემით რა თქმა უნდა ჩვენი წყალთა მეურნეობა ხო სამსახური წყალკანალის უფროს გაშენებული წყალმომარაგების კომპანიის ფილიალია ჩვენ ბატონ გია გვარი დიახ ახალციხის ხელმძღვანელი ვინც არის დიახ ბატონ გიას რომელიც იყო ამოსული და მოვიდა ჩემთან ამე თუ ვიცი რომ ძალიან კარგად ვიცი ჩვენი ბუნება და ყველგან ყველა წერტილი ვიცი წყლის სადრა წყალი ამოდის წყაროები და პირადად ვარ ძალიან აი ჰობია ჩემი სადაც დავინახავ წყალს უნდა გავაკეთო აუცილებლად წყარო უნდა შევქვდავდი და გავაკეთო იქ რომ გამვლელი თუ გამვლელი დაინახო და წყარო გამოჩოხჩხებს რაღაც ამ მილებს უკეთებ ხანაგაც ხოლმე და ყველა წყარო ძალიან მიყვარს და ამოვიდა ეს ადამიანი რაიონში შექმნილია სასმელი წყლის პრობლემა
უკმარისია, უკმარისობას გადაიწვევ ძალიან განსაკუთრებით ზაფხულში, როცა წყაროსკლების და მდინარეს, ჩვენ მდინარეს მთლიანად აი მესამედი ხდება. ესა ივლისი აგვისტოს თვეები. და ეძებს ალტერნატივას, ყველა გზას პოულობს ეს ადამიანი, რატომ უფრთი მე ამ ადამიანს მადლობას, რომ ეძებს, რომ ეგლარ წამომყევიო, მითხრა მეთქი დიდი სიამოვნებით, რა პრობლემა, ამაზე ვერანაირად, ვერც არც ერთი ურავლელი არ დაიხებს, უკარო რამე თუ სასმელი წყალი რაიონი იზრდება ეკოლოგიურად მდინარე ყოველწლიურად იკლებს გლობალური დათბობის შედეგად, კარგად მოიხსენება თუ ყოველწლიურად ნაკლები და ნაკლებია, ხეთყე იჩეხება, წყალი აღარ არის იმ რაოდენობის და რა გთხოვათ? ეს სასმელი წყლები, რომ დავაერთოთ ზე, დაუმატოთ სასმელ წყალს, ეს წყაროები. წყაროები დაემატოს. რა თქმა უნდა, ეს წყარო ისე მდინარე საკლდება რა, ისე მდინარე. სასმელებისთვის და მაყურებლებისთვის განმარტოთ, რომ ახალციხე სწორედ აქედან მარაგდება წყლი, თუმცა ამ შემთხვევაში უნდა აღდგეს ის ყოფილი არხი წყლის, რომლითაც გასულ წლებში მარაგდებოდა ახალციხე სასმელი წყლით და ახლა თქვენ საუბრობთ იმ წყაროსკლების დამატებაზე იმ არხისთვის, რომლითაც ამჟამად მარაგდება ახალციხე წყლით. სწორად გავიგეთ? დიახ, დიახ, რომელიც მარაგდება. იქ არის საშუალები და ნახეთ ჩვენ თითქმის თურქეთის საზღვრამდე მივედით და შევამოწმეთ ეს წყაროსკლები, საიდან შეიძლება დამატება ამ წყაროსკლების, რომ დაემატოს ისე და ისე ურავის ხეობიდან მორაგდეს ერთადერთი წყარო ესაა, ხო ჩვენ რამოდენიმე წლების შემდეგ, რა უნდა ჩვენ სასმელ სარწყავ წყალზე კი არა დავდგებით სასმელი წყლის პრობლემის წინაშე. რატომ ხედავთ ამ პრობლემას? იმიტომ ხედავთ, რაიონი იზრდება, მოსახლეობა იმად მატულობს, ამენ კორპუსი შენდება ახლა ხაციხეში, ამას ყველა წყალი ჭირდება. ისევ და ისევ იმ უბრალოდ მდინარე უნდა აიღოს ეს სასმელი წყლმომარაგება რაიონისადმი და ჩვენ ამ პროექტს რატომ ვყრით წყალში? ჯერ ხო არ გაკეთდება და დაუშვებელი. წყალში გადაყრა რატომ არის ეს? რატომ და არ იქნება მდინარეს არ ამინდა მომარაგდეს? ბატონო ბეგლარ, სარწყავი წყლით თქვენ სოფელში ცხოვრობთ და ძალიან კარგად მოგეხსენებათ, ხომ ქალბატონელი, რამდენად მნიშვნელოვანია საირიგაციო სისტემის არსებობა ჯერ საერთოდ, მე გამართული მუშაობა იმისთვის, რომ გლეხმა მოსავალი მიიღოს. რატომ არის ეს ფული ან ეს პროექტი, ეს ფული წყალში გადაყრილი, მოდი ასე ვთქვა. მოგეხსენებთ, გენათვალე, სწორედ ამიტომ ცველოდებოდი, რომ ეს ჩემი ტკივილი და ჩვენი მოსახლეობის 98%-ის ტკივილი მე თქვა მე დღეს. მე გითხარით, რომ შევიძინე მიწის ნაკვეთი მდინარის ნაპირზე. ზაფხულში, როდესაც მორწყვა ჭირდება, ეს თვეებია ივლისი და აგვისტო. როდესაც მე პირადად მეუღლესთან ერთად ჩავდივარ, რომ იმ ნაკვეთზე ნათესები მორწყვა, იცით რა ხდება? დინარის ნაპირი დამსვენებლებით და ჩვენი სოფლის ახალგაზრდებით და მოხუცებით და ბრავლის ხეობა არის ერთ-ერთი ახალციხელებისთვისაც განტვირთვის საშუალება ზაფხულის ცხელ დღეებში და მართლა თავსია ბრავლის ხეობა დამსვენებლებით ყოველ ზაფხულს. წარმოიდგინეთ, ივლისი აგვისტოში იმდენად ნაკლებია ჩვენი მდინარე. ეხლა კი გენაცვალე, ეხლა არის, მაგრამ ივლისსა და აგვისტოში ნახევარი აღარ არის წყალი. და ჩვენ გვცხვენია იმისა, რომ დინარიდან წყალი გამოვიყვანოთ. ველოდებით გვიან 8-9 საათს, რომ წავიდნენ ეს ხალხი, ვინც განსაწვის და დასასვენებლად უკაცრავად ამ სიტყვაზე და საბანაოდ გასაგრილებლად არის იქ ჩასული, ველოდებით, რომ ეს საზოგადოება, ეს ხალხი წავიდეს და ღამებს ჩებით და ღამებს წყავთ მიწას. და დაახლოებით რა ფართობი ირწყვება ურავალში? ადგილობრივებს დაახლოებით რა ფართობი აქვთ? ბატონო ბეგლარ, ხომ არ შეგიძლიათ რომ გითხრათ? ამ სუთში რა ამ წყლის რა ფართობი ირწყვება დაახლოებით? 40 ჰექტარ ფართობს რო წყავთ, ჩვენ მეორე მდინარე და გამოვყავს ზევით ხეოთი რომ ასოფელი კიდენ გამოვყავს ასმელი სარწყავი წყალი. ეს დიდ ხეობაში მივედინე და ფაქტიურად უსარგებლოა, ესეთ ხეობა აქვს, რომ იქ დამსვენებელი და რამე ზედმეტია იქ. და ამიტომაც ვიყენებთ ამ წყალს, თორემ თვითონ სოფელს გასასარწყავიანებელი 100 ჰექტარი ფართობი აქვს და თუ არ მოიხსენებათ, მოიხსენეთ, თუ ყველაზე ნაკლებ მიწიანი მოსახლეობა ურალის მოსახლეობა მთელს რაიონში. დიახ, თუმცა მერმა როცა თქვენთან იყო ის შეხვედრაზე, თქვა რომ ის ადგილებიც გასარწყავიანდება, რომელიც ამ წუთში არ იწყება. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ პროექტით თვითონ ურავლელებიც ისარგებლებენ. არა, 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 ეს აბსოლუტურად საუბარი იყო და მე იქ ვიცი ხარ. არა აქვს არც ერთ ურავლელს იმის საშიშროება და იმის საჭიროება, მე თვითონ მითხარი ავდი კიკრებაზე, მაგ მაშინ გამგებული ჩვენ მეს, რომ მე ჩვენ თვითონ მეთქი რა, იმას უნდა სულ 100 მეტრა არხის გაკეთება და იმას ის თვითონ არ გააკეთა, რომ გამოიყვანოს. არწყავის პრობლემა არა. ესაა ზარმაცი კაცის პრინციპი, რომელიც წევს და გამიკეთე შენ რაღაც. არჩი არავის არ ესაჭიროება ეს ზედმეტობა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ იმისთვის, რომ სხვა მიწებიც გასარწყავიანდეს, რომელიც ამჟამად არ იწყება, არ სჭირდება ამ პროექტის განხორციელება და ადგილობრივები ამათ თავად შეძლებენ, სწორად გავიგე ამას გულისხმობ. უკაცრავად შეიძლება ჩავერთო? ჩვენ ამას გვთავაზობენ იმ მორწყავი მიწების გასარწყავიანებას, იმის
სამაგიეროდ რომ ჩვენიდან მდინარეს წაიყვანებენ, მაგრამ ჩვენ ეგეთი სამაგიერო არ მინდა. ჩვენზე თუ ზრუნავენ საზოგადოებაზე, გლეხკაცზე თუ ზრუნავენ, ამ პოზიციით არ უნდა მოუდგნენ, რომ თუ წავს გავატოთ ამ შემთხვევაში ჩვენ. არა, ეს პირობა არ ყოფილა, ქალბატონელი, ეს არ იყო პირობა. მე აცხადებს, რომ თავისთავად თუ ეს პროექტი განხორციელდება, მოირწყვება ის მიწებით, რომელიც აქამდე უროველში არ იწყობოდა. ეს არ იყო პირობა, რომ თუ ამას გააკეთებთ, მე ამას გავაკეთებ. ესეთი დათქმა როგორც ვიცი არ ყოფილა თვითონ. ერთი შეკითხვა მერც და საზოგადოებისაგან, არა პირადული და მე პირადული პოზიციიდან არ გამოვდივარ, ხალხის სათქმელს გეუბნებით. გერეცვალეთ, იქ რომ წავაწყალი, ეს ურწყავი მიწები რო ურავენში გასარწავიანდება, ეს საკალმახეები რო გამოიყენებენ იმ რაოდენობისა რაც ჭირდება, ჩვენ საზოგადოება ხო წყლის გარეშე ვრჩებით? და ერთიც მინდა დავამატო კიდევ, წარმოიდგინეთ ეს წყალი რო წავიდეს, ურაველი დაიცლება, არი ფიქროთ რო ერთი ერთზე, ანუ 50% წავა და 50% დარჩება, სოფელი მასიურად დაიცლება, წყლი და ჰაერი. დია, თუნდაც თქვენ ამბობთ რომ რეალურად წყალის რესურსი რაც არის ამ წუთში თვითონ ურაველსაც არ ყოფნის, მე ასეთი დასკვნა გამოვიტანე თქვენი საუბრიდან და თუ წამოვა ფაქტობრივად დაშრება. ანუ მაშინ რა გამოდის, არ ქონდათ შესწავლილი რა სად მიყავდათ ბატონო ბეგლარ? ზუსტად მაგაში ახლა პროექტი ესე განხორციელდა, რომ ანუ როგორც აცხადებენ პროექტის განხორციელებები, მათ ძალიან ბევრი კვლევა ჩაატარეს. მე ვწუხარ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ეს დოკუმენტები ხელთ არ გვაქვს, მაგრამ როგორც ვიცი მათ ბევრი კვლევა ჩაატარეს. ანუ წყალს აკეთებენ იმისთვის, რომ ანუ პროექტს აკეთებენ იმისთვის, რომ გაასარწყავიანოს სოფლები და ამასობაში თქვენ ამბობთ რომ რეალურად ეს წყალი სოფელს არ ყოფს. აი ხო მე მაქვს ჩამონათვალი, თუ რა უარყოფითი თვისებები ექნება და რა უარყოფითი მხარეები ექნება ამ წყლის დაშრობას ფაქტიურად. ურაველში იქნებით ალბათ ნამყოფი და ცენტრალურ საკალმახეს ვეძახით, ყველაზე დიდი ფართო თონილიცა ეს. ყველაზე ძველი საკალმახე როგორც ვიცი. აი საკალმახე მთლიანად არ იტვირთება არასდროს რამე თუ არ ყოფნის წყალი და როგორც აი მესამედიც რომ დაიტვირთოს, მესამედიც არა, საკალმახის გვერდზე დინარე შრება, 1 გრამი არ ჩადის წყალი. აი მესამედიც რომ დაიტვირთოს ამ საგალმახეს. საგალმახე რომელიც არის მომგებიანი, რომელიც არის დიდი თანხაჩადებული, ეს არ არის არც 250,000-იანი პროექტი, როგორც ახლა თქვენ ბზანეთ, ამაში არის მილიონები ჩადებული, ხო? როგორ დაუშვათ ახლა არაა ჩემი, მაგრამ იქ დასაქმებულია ადგილობრივი ხალხი ამ საგალმახეზე. ეს თქმის დოვლაც. ან ამ საკალმახეს ჩვენ უგულებელ ყოფთ? ანუ თქვენ რეალურად ამბობთ ამ ბიზნესის ხელის შეშლის ხარჯზე გააკეთებს სახელმწიფო ამ პროექტს, თუ ეს გაკეთდება? ბევრი მიზეზი მაქვს. ამის თქმა გინდა? ბევრი მიზეზები მაქვს, როგორც ყველა ჩამოგვიდგა თუ მადროვე და თუ მექნება ამის დრო. აი ეს საკალმახო გეუბნებით ელემენტარულად ყველი ასე ვიზრუნოთ ჩვენ აი გადაშენების პირას დგომ მთის კალმახზე, რომელიც ამრიდი წყალამრიდი აღარ გააჩნია, რომელსაც და ხვალდაზე საერთოდ აღარ იქნება არანაირი ალტერნატივა იმისა თევზმა იმოძრაოს, იმიტომ რომ თქვენ წარმოვიდგინეთ რა რაოდენობა, მე კარგად გარკვეულია მელიორაციაში და 200 ჰექტარი ფართობია განგარიშებული, 200 ჰექტარი ფართობის მორწყვას ჩვენ როცა 40 ჰექტარს ვწყავთ, 40 ჰექტარს ხოლმე ნახევარი მდინარე ჭირდება და თუ რამეზე ნაჩხუბარია სოფელში ხალხი ერთმანეთთან, მეზობელი მეზობელთან წყლის გამო 40 ჰექტარს ბოდიში გიხდით, რადგან ჩვენ მეორე მხარე არ ყავს დღეს რედაქციაში სტუმრად, ანუ გადაცემაში სტუმრად, ვეცდები რომ ოპონირება გაგიწიოთ შეხოდრაზე ბატონმა ზაზამ თქვენ განაცხადა, რომ ბუნებრივია არავინ ფიქრობს იმას, რომ ეს ამ წყლით ერთდროულად 6-ივე სოფელს წყალი მიეწოდება. ის აცხადებს, რომ გაკეთდება რეზერვუარი და ამ რეზერვუარში დაგროვილი წყალის შემდეგ სოფლებში განაწილდება. რატომ არის ეს მიუღებელი? თუ შეიძლება ქალბატონი თქვენ რას ფიქრობთ? რატომ არის ეს მიუღებელი? ჩვენ ამბობთ, რაგო გვაქვს მაგის გარანტია, რომ იქ რეზერვუარი დააკმაყოფილებს იქ ხუთ სოფელს და აქ კიდევ გეუბნებით გენაცვალე ივლისსა და აგვისტოში ჩვენი მდინარე ეხლა ფაქტიურად რაც არის იმის ნახევარი არ მოედინება. წარმოუდგენელია ეგ ყველაფერი. გებიცებით, ჩემი სიტყვათა ლექსიკონიდან ამოღებული მაქვს სიტყვა ბრძოლა. და აი ეხლა მე ვიტყვი რომ მთელი სოფელი მასიურად დიდი თუ პატარა ვიბრძოლებთ იმისთვის რომ დინარე შეუნარჩუნოთ ჩვენს ხეობას. არა მარტო პირადული ჩემთვის, არამედ მთლიან ხეობას. ეს სიცოცხლის საკითხია.
Тиха, თუმცა ხა ვიდრე ბატონ ბეგლარს დარჩა ჩამოსათვლელი საფრთხეები, რაც რეალურად დგას მისი აზრით იმ შემთხვევაში თუ ეს პროექტი განხორციელდება, თუმცა ხა აქვე მინდა გკითხოთ, თქვენ მერმა მოგცათ პირობა, ამ შემთხვევაში ეს უკვე ნამდვილად იყო პირობა, რომ თუ თქვენ დათანხმდებით და აღარ იქნებით წინააღმდეგი პროექტის განხორციელების, მაშინ თვითმართველობა, ნუ ამ შემთხვევაში გულისხმობა არ მინდა რომ რაღაცა შეცდომა დაუშვა მისი სიტყვების ინტერპრეტირებისას. მელიორაცია თვითონ დაარეგულირებს ამ საკითხს და თუ სოფელს წყალი დააკლდება, ავტომატურად ჩაიკეტება და მოკლედ სოფელი უროველი არ დარჩება უწყლოდ. რა სიტყვით ამ პირობასთან დაკავშირებით? ამასთან დაკავშირებით სოფელი უნდა შეთანხმებულიყო და შემდეგ მერთან უნდა გქონოდეთ შეხვედრა. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით, ბატონო ბეგლარ? ეს პირობა მიუღებელია თქვენთვის? თამნა, მე არ გამინტერესებული ვარ იმით, თუ რა თანხა იხარჯება. 250,000 ლარი ეს გამოყოფილი თანხა, რომელიც ხან ყველა არ მითქვა წყალში გადაყრილია ფაქტიურად. თუ კარგად ჩახვდებით ამას, კარგი, გავაკეთეთ, შედგა ეს პროექტი და ხვალ გაამართლა. მე შეთავაზეთ ჩვენ ქალაქის მეს, მოდი აბა აგვისტოში ნახოთ, როცა სარწყავებია, ივლისი აგვისტოს პერიოდში. თუ სასწაული არ მოხდა, რა თქმა უნდა, თუ წვიმები არ იყო, თუ წვიმები იყო, წვიმიანი პერიოდი არც არავის არ დაჭირდება, მაშინ მოწყვა, როცა გვალვები იწყება. ჩვენი მდინარის არჩება არც 30%, რაც ახლა არის იმასთან. და მაშინ მოსახლეობა ელემენტარულად ყველა ერთად ჭირდება, ყველა, აი მაშინ ერთად ხმება ეს სცენარი, მაშინ ჭირდება წყალი იმას და მაშინ. ანუ აზრი არ აქვს. აი მას არ არსებულია. ეს პროექტი არანაირად არ იმუშავებს. ჩვენ თვითონ ურავლის მოსახლეობას აქვს 100 ჰექტარი 0.75 ფართობი, რაზეც ჩვენ ვცხოვრობთ, ზედ ბოსტანი ზედ გვაქვს, სახლის ზედ გვაქვს, ყველაფერი, სათავსოებიც ყველაფერი, ესაა ურავლის ფართობი. და აქედან 0.75-დან 70% გაუსარწყავებელი გვაქვს. მაგრამ არასდროს არ მოგფიქრებია და არ მისულათ ასეთ არასდროს სამთავრობო ორგანიზაციასთან, სამთავრობასთან, რომ გაგვისარწყავეთ, რამე თუ ჩვენ ვართ ძალიან მცირემიწიანი ხალხი. ძალიან მცირე მიწები გვაქვს. გექტარნახევრები, გექტრები აქვს და 2 ჰექტარზე მიდის რაიონში ხალხი, იმ ხელა ფართობებია. ჩვენ ძალიან ცუდა. ანუ არ წახვალთ ამ პირობაზე, არ წახვალთ. ხვალ ყველაფერს თეთრად ვთქვა, ხვალო დადგეს სიტყვაზე, მოვიდეს ვიღაც, გამიჩნდა სიტყვაზე ჩვენ სპონსორი და ჩვენ უნდა გაგვისარწყავოს ადგილობრივი მოსახლეობას. აი არის სპონსორი მოსული. ეს სპონსორია ფაქტობრივად. აი ეს სპონსორი არა, ეს მე ჩემი სოფელი. გასაგები ამ შემთხვევაში თქვენ მხოლოდ თქვენ სოფელს გულისხმობთ. ხო, მე ჩემი მიყვარს, ჯე. მე თუ საქართველოს არ მიყვარს. ძალიან რა შემიყვარდება არც აზერბაიჯანი და არც სომხეთი, ხო? მე ჩემი საქართველოს მიყვარს და აქედან გავხსნა. ასე მიყვარს მე ჩემი სოფელი. არა მაქვს პრობლემა, ძალიან ბევრი მეგობრები მიყვარს ყველა სოფელში, რომელიც ჩამონათვალი იყო, აგრელი იყო, აგრელი. საკითხს არ განვიხილოთ, დიახ. მაგრამ პრეზიდენტი ამათ არ გემაჩინე, ელემენტარულია, მე ხვალ ჩემი შვილისთვის უნდა დავტოვო ის, რაც დამიტოვა მე მამაჩემ. დიახ, თქვენ ახსენეთ, რომ სოფელი წინააღმდეგია და ახსენეთ, რომ მთელი სოფელი ერთად გახართ, მაგრამ ამ დროისთვის უკვე პირადად ჩემი გადასახედიდან, ანუ გულისხმობ გადაცემის მომზადების პროცესს, ვიგრძენი, რომ შედარებით შეცვლილია ადამიანების პროტესტის სიმძლავრე, თუ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანმა, ვინც სოფელი რომელში ცხოვრობს, გვითხრა, რომ ის, ვინც საჯარო სამსახურებში მუშაობენ, მათ ხელმძღვანელებმა დაიბარეს და უთხრეს, რომ სჯობს გაჩუმდნენ. როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად დარჩებით ერთგუნდად შეკრული ამ საკითხთან დაკავშირებით სოფელი ქალბატონელი? მოკლედ და კონკრეტულად გიპასუხებთ. პირადად ჩემი პოზიციიდან გამოვდივარ. მე ნელი ბეთხოშვილს მირჩენია 5-10 წელი მომისაჯონ, დავჯდეთ ციხეში, მოვიხადო, ვიყო უდანაშაულო დამნაშავე, 10 წელი ვიჯდე ციხეში, მაგრამ ეს მდინარე დარჩეს ურავლის ხეობას ჩვენ შვილებს და ჩვენ შვილიშვილებს და ჩვენ შვილთაშვილებს. დიახ, მაგრამ რამდენად ძლიერი იქნება თუ ასე წავიდა საქმე ერთეულების პროტესტი? ბატონო ბეგლარ, უკაცრავად შეიძლება დავამატო? დიახ. აქ დიდი კითხვის ნიშანია და ამ კითხვის ნიშანს თქვენზე მოგვინდია, თქვენი იმედი გვაქვს ჟურნალისტებმა უპასუხეთ. ამადენი ვიყავით და ბოლოს ცოტანი დავჭით და აქ. არა, მე არ ვითვლი, უბრალოდ ვსაუბრობ ამას, რაც გადაცემის მომზადების პროცესში ინფორმაციას, რაღაც ვთქვი. დიახ. კი.
იყო რამოდენიმე ეგეთი მცდელობები და როგორც ყოველთვის ხდება, დაშინება, შენესე, შენ სამსახურიდან გაგიშვებთ, გამოგიშვებთ, ალბათ მაგაზე საუბრობთ, ხო? დიახ, ამაზე საუბარი გვითხრეს რამოდენიმე პირად საუბარში, რომ მგონდა თავის ფაქტს ადგილი, დიახ, და ამის გამო მათ თავი შეიკავეს გადაცემაში მონაწილეობაზე და რამოდენიმე შემთხვევაში უკვე კომენტარის გაკეთებაზე ფრთხილობენ ადამიანები. აქედან გამომდინარე ჩნდება კითხვა, რამდენად დარჩება ეს მუხტი სოფელში და ეს პროტესტი, ანუ ხომ არ იქნებით მხოლოდ ერთეულები ბოლოს? ამისი ამას ვკითხულობ. მე ერთ კითხვით ამნა ხვალ მე გამყავს რა თქმა უნდა ჩემი თაოსნობით ისევ საკუთარი სარწყავი სისტემის რეაბილიტაციისათვის მოსახლეობა საკუთარი ძალებით გავდივართ ყოველთვის თვალგოთ დაგეგმილი და იქნება საკმარისი რაოდენობის ხალხი თუ გაინტერესებს და აი ხალხის აზრი გაინტერესებს და იმას ვფიქრობ რომ ხალხის რეაქცია შეწყდა ან პირიქ არა ეხლა წამოვიდა აი ქალბატონი დო აქ იქნებოდა დღეს მართლა არ მეგონა მაგრამ უკვე წამოვიდნენ ქალები წინა პლანზე იმიტომ რომ ხედავენ თუკი მინდა რომ კრებაზე რომელიც სოფელში ჩატარდა უმრავლესობა კერდა თითქმის 100% მამაკაცები ეხლა ქალები მოდიან უკვე ყველა სადაც გავივლი შემთხვევა აი მინდა იმიტომ გეუბნები თვალ შეგიძლია თუ აი შეხედოთ ან საკმე და კარგი საკმე კეთდება მთელი სოფელი გამოვა და იქ ხალხის აზრი გაიგოთ ერთი ადამიანის შეცვლილი აზრი ერთი არ არსებობს. თუ ერთ ადამიანს გააჩუმებენ და ვისაც არ უნდა გააჩუმონ, ეს არ არის. ამით ვერაფერს ვერ იზავენ. მეფის მოკვლით მეორე მეფე მოდის, ხო? არაფერი არ იცვლება. დიახ, თუმცა რაც ამ პროექტზე დაიწყო ლაპარაკი, ღიადაც და პირად საუბრებშიც მეორე მხარე ამ შემთხვევაში აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ ამ ყველაფერს უკან დგანან ნაციონალები და ეს არაერთხელ მოვისმინე. ქართო ნერი რამენადაც ვიცი, თქვენ ხართ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, თქვენ ბატონო ბეგლარ აცხადებთ, რომ პარტიის წევრი არ ხართ, თუმცა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი რომ ხართ ამის შესახებ ცნობილია საზოგადოებისთვის. რას უპასუხებთ ამ შეკითხვას? დიახ, გემოცვალე, მოგახსენებთ. კარგია რომ ეს შეკითხვა დამისვით, იმიტომ რომ მე გამოვხატო ის, რასაც ვძნობ საზოგადოების მიმართ და იმათ მიმართ, ვინ წინააღმდეგია ჩვენი. და მე მინდა ვუთხრა მათ, რომ ყველა საკითხს არ შეიძლება პოლიტიკური სარჩული დაუდო. ჩვენ ურავლის ხეობა ვიბრძვით იმისთვის, რომ წალი ჩვენ თაობას და მომავალ თაობას შეუნარჩუნოთ. რას შუაში აქ პოლიტიკური სარჩული და ქართული ოთნება და ნაციონალები? და კიდევ ერთს დავამატებდი, რადგან მე საშუალება მაქვს დღეს და მინდა გამოვხატო ის, რასაც ვგრძნობ და რასაც ხედავ ათეული წლების მანძილზე ურავეში. თუ კი ვინმე მოინდომა სოფლისთვის რამე რეალური კარგი საქმის გაკეთება, კარგი წამოწება, აი თუნდაც ბატონმა ბეგლარ კაპანაძემ ახსენა, რომ ხვალე არხების გაკეთება და რეაბილიტაცია იქნება დაგეგმილია, რომ იყოს. ვინ უდგას ამას ყველაფერს სათავეში? ბეგლარ კაპანაძე. კაცი, რომელიც იბრძოდა, იბრძვის და დარწმუნებული ვარ, ყოველთვის იბრძოლებს სოფლის კეთილდღეობისათვის, ხვალინდელი ნათელი დღისთვის და თუ კი რაიმე ურავებში გაკეთებულა. კი ბატონო, მაგრამ ამას ამ რა კონტექსტში ამბობთ ამას? აი, ნაციონალური ძეროა საუბარი, მაგ კონტექსში ვამბობ. დიახ. რა შუაშია? დინარის რო არ წაიყვანონ მაგის გულისთვის იბრძვის ბეგლარი კაპანაძე, უდებენ სარჩულს, რომ ნაციონალიაო, იყოს ნაციონალი. თუ კი სოფლის კეთილდღეობას აყვავება შეუწყობს ხელს, ჩვენ სოფელს გჭირდება ესეთი ლიდერები, კაცი, რომელსაც რკინისებური ლოგიკა აქვს, კაცი, რომელსაც ნებისმიერ საქმე შეიძლება შემოუაროს და ანუ თქვენ ამბობთ, რომ ამ ყველაფერს ხელმძღვანელობს ბატონი ბეგლარი? ხელმძღვანელობს ვერ ვიტყოდი, რომ კიდევ რაიმე სარჩული არ დაუდოს იბრძვის იმისთვის, რომ წყალი შეუნარჩუნოს ურავლის. ანუ ორგანიზებას უკეთებს, შეგვიძლია ვთქვათ, ქალბატონელი? ხარ საქმეს ამბობს და რო გითხრა, რომ ეხლა ვინმეზე ზეწოლა და რამე მსგავსი არაფერია. პირიქით, ჩვენ საზოგადოება, რომელიც მართლა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ვიბრძოლებთ, რომ წყალი არ წაიყვანონ და წყალი ეკუთვნოდეს ურავლის ხეობას და საზოგადოებას,
ამაში ხერხს ვიწყობს და ჩვენს გვერდით დგას. აი ეს მინდა დავაფიქსირო და დღეს არანაირი საჯარო მოხელი არ არის და ხვალე დაგეგმილია. ისეთი სამუშაოები მოგბრძანდით გადაიღეთ და თქვენი თვალით ნახოთ. თქვენ რას უპასუხებთ ბატონო ბეგლარ თუ შეიძლება იმას რომ ამ ყველაფერს უკან დგანა ნაციონალები და ხალხებმა ნელიმაც დაადასტურა რომ თქვენ აქტიურობთ საკმაოდ ამ მე ვაქტიურობდი. ჩემ მე ვარ ყოველთვის და ვიყავი ბავშვობიდან მოყოლებული ესე ჩემი სოფლის ნაციონალი ვარ. ჩემი სოფლისთვის, ჩემი სოფლიდან იწყება ჩემი საქართველო. მე საკუთარ შვილებსაც ასეზრდი. აი იმ დევიზით, კარგად აქვს ნათქვამი ილიას რომ არც კაცი ვარ გარომცე ხალი მტარსა ემსგავსოს იყო სოფელში და სოფლისათვის არაიზნოს. ამას მე ვერავინ ვერ დამაშანდაჟებს, ვერავინ ვერ შემეშლისხელს და არავის არ შემეშინდება. იმის გამო თუ მე ცუც ვაკეთებ და ცუტი მე ცუდი მაქვს ვაკეთებული ხო? ან ცუდი მინდა გავაკეთო. არც ერთ შემთხვევაში მაშინ კი ბატონო გამოვიდნენ და შენ აი ამას რატო? რატო ვაკეთებს? აი რატო გუშინდა დღეს აგერმე ახლა თქვენთანა ვარ რაღაც საქმეები მქონდა საერთო საქმეები ისევ და ისევ არავითარი პარტიულობა ღმერთო შენი სახელის ჭირი მე ისევ და მოსახლეობისათვის თორემ მარტო მე ამჭირდება არც მდინარე არც არწყავი სისტემის გაკეთება რომელიც ხოლმე გავაკეთოთ მაგრამ რატო ვაკეთებს? რატო ნაციონალი ვარ და იმიტომ ვაკეთებ? იმიტომ დავდი ვარ მე მაგ თელი დღე ტელეფონზე ვარ ჩამოკიდებული ყველა მოსახლე 250 კომლიან სოფელს ვაფრთხილებ ყველას განცხადებებს ვაკრავ გავიდეთ ერთი არხი გავაკეთეთ წამიყვანე ხალხის რაოდენობა რაღაც და გავაგამოვიყვანეთ ახლა მეორე ასაკეთებელი ამას ნაციონალობაში დაამრალებენ მე კი ბატონო მე არა ვარ ამთავრობის მომხრე და ამას ყოველთვის ვამბობ მე ნებისმიერი მთავრობა რომ მოვიდეს ჩემი აზრია მე ამას ვაღიარებ მაგრამ მე არც ერთი პარტია არ მაინტერესებს ანარჩი გასაგებია. საინტერესოა უკვე ფაქტობრივად ჩვენი გადაცემის დრო მოიწურა ბოლო შეკითხვები მინდა დაგისვათ. საინტერესოა რა იქნება თუ მშენებლობა გაგრძელდება, იმიტომ რომ ამ დროისთვის მშენებელ კომპანიას დამკვეთის თხოვნით შეჩერებული აქვს სამშენებლო სამუშაოები. დღეს მან ეს დაგვიტასტურა სატელეფონო საუბარში. საინტერესოა რა იქნება შემდგომი ნაბიჯი. თქვენ ელოდებით შეხვედრას და როგორც ეს მერმა განაცხადა, დაურეკავთ მას და ეტყვით რომ მოვიდეს, შეგხვდეთ, ისაუბროთ კიდევ ერთხელ თათბიროთ, თუ რა იქნება ამის შემდეგ და უნდა დავასრულოთ გადაცემა. არავითარი ულტიმატუმი აქ არ შედგება. აქ ითქვა ყველანაირად, მე კიდევაც მოდი მეთქი იურიდიული ძალა მივცეთ დღევანდელ კრებას, სადაც მოსახლეობის პროცენტი დიდი იყო და ისებოდა რომ კონდეს კრების დადგენილებას და ოქმის დაგვეწერა, შეგვეცო ყველაგან ერთ კარგად რომ შეხედე მოსახლეობის ერთი ადამიანი რომელსაც სხვა აზრი გააჩნია მეთქი. არ აზრი არ იცვლება. ჩვენ არავითარ შემთხვევაში, აი ხვა მილიონი დოლარი რო გადავუხადონ სოფელს, ჩვენ არ ვიყიდებით. სოფელი ამას არ გაყიდის. ერთ-ერთი თუმცა არაპირებენ ამ პროექტის შეწყვეტას. ნებეგლარ ეს არის დროებით შეჩერებული რა. ანუ მოლოდინი არის გუნებრივია რომ დაი გაგრძელდება აქ ისევ სამუშაოები. რა იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯი ქალბატონები? კეთილი გენეთვალე ჩემი აზრი ასეთია, ასე დავაფიქსირებ. გენეთვალეთ, მალალას აქვს ასეთი სიტყვები ნათქვამი და მე მალალას სიტყვებით გავცემ თქვენ შეკითხვას პასუხს. ერთ ბავშვს, ერთ მასწავლებელს ერთ კალამ შეუძლია შეცვალოს სამყარო და ჩვენ ურავერში მცხოვრები მოხუცი ახალგაზრდა ბავშვი რომელიც დადის ყველა გამოვარდ თუ გადაგვივლიან იმ ამწეკრანებით იმ ტრაქტორებით და იმ რაც ქვია ტექნიკას დახოცო და შეუძლია წაიყვანონ მცხოვრები გასაგებია თქვენი პროტესტი. კარგი იქნებოდა გადაცემაში მონაწილეობა მიიღოთ თვითმართველობის წარმომადგენლებსაც, თუმცა მათ რატომღაც უარი განაცხადეს, როგორც მოვისმინეთ, ადგილობრივები ამბობენ, რომ ისინი სოფელში ამ პროექტის განხორციელებას არ დაუშვებენ, თუმცა ჩვენ გადაცემის მიმდინარეობისას ერთ დეტალზე არ გაგვიმახვილებია ყურადღება, ეს არის ის, რომ ამ არხს ექნება ის ფუნქციაც, რომ იმ შემთხვევაში თუ ქალაქში წყლის მიწოდება შეწყდება, უბრალოდ სათავე ნაგებობიდან მას ექნება დამხმარე ფუნქცია და შესაძლებელი იქნება მასზე გადართვა. ანუ ესეც ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი დეტალია, ამაზე საუბარი გადაცემის მიმდინარეობის დროს ვეღარ მოვასწარით. საინტერესოა რა იქნება ამის შემდეგ, ადგილობრივების პოზიცია მოვისმინეთ, შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ სოფელ ურაველში მცხოვრები ნალი ბეთხაშვილი და ბეგლარ კაპანაძე. კიდევ ერთხელ მადლობა რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მე გემშვიდობებით მოვალ პარასკევამდე, მადლობთ რომ გიყურეთ და მადლობთ რომ გვისმენთ. ნახვამდის. მადლობა თქვენ. Gözünü kapatın.